და იქით. არა, მეცაც გეტყვი, გია, მარტო მაგ სამკლაურის გაკეთება არ არის ხა, ეს არც ჰომოფობაა და არც ის ახლა. ბევრი არც მალავს იმას, რომ არატრადიციული ორიენტაციის და ადე კიდე დაქორწინდით, ეხა უცხოეთში არის და მიღებული კანონი, რომ წადით ბატონო ჩემო, იმ ეხა ხო ვიცით, ვინც ახარდა რა და წადით და დაქორწინდით იქა და დაგვასვენეთ თავი და იყავით სიამტკბილობაში, რა გინდათ ვერ გავ. ამათ რა უნდათ, იცი რომ თვითონ რო ეგეთები არიან, მთელი ქვეყნა ეხა კანონს იღებენ, აგრესუ გული გამისკდა, მაგალითად პარლამენტში არის წარდგენილი პეტიცია, რომ სექსუალური შევიწროება არის მაგალითად მისტერება, სტვენა, ტელეფონის ნომრის და ან შეხვედრის დაჟინებული მოთხოვნა. ესე იგი კაცმა ქალს ვეღარ უნდა შეხვდეს და კომპლიმენტი ვეღარ უნდა უთხრას, რა? სტვენაც არის. ესე იგი რომ დააკვირდე და დაუსტვინო, შეიძლება 15 წელი მოგცე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, კია, ამოიწურა სამწუხარო ჩვენი დრო. შეგახსენებთ, რომ ეთერში ჩვენთან სტუმრად იყო ქართული მარშის ლიდერი ბატონი გია კორკოტაშვილი და დღეს გადაცემას უძღვებოდი სამოქალაქო საზოგადოებას მე ნიკოლოზ ჯავანაძე. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ყავა ტრადიციულად პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს 21 საათსა და 30 წუთზე და შემოგთავაზებთ ყავა საინტერესო თემას, საინტერესო სტუმართან ერთად და ერთს ვიტოვებ მართლაც, რომ ჩვენ ქვეყანას ჭირდება ბევრი მარიამ ჯაში. იმიტომ რომ აი ერთადერთი მე მართლაც აი ამ ქალბატონის მომეწონა, რომ აღდგა იმ უზნეობის წინააღმდეგ და სხვათაშორის აი ამ მისი ამ განცხადების გამო მას შეიძლება მაგრამ მოხდეს კიდევაც, იმიტომ რომ რახან სხვები ვერ ბედავენ ამას და ვერ აკეთებენ ასეთ განცხადებებს, ესე იგი იმიტომ ვერ ბედავენ, რომ რაღაცა სანქციები და რაღაცა გარკვეული წნეხი შეიძლება მოექცენ. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ხელისუფლებას და პარლამენტს ბევრი მარიამ ჯაში ყავდეს, რომ ბევრმა დაგმოს ის უზნეობა საქართველოში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქა ჩვენ კარგავდით ტერიტორიებს, მაგრამ არ კარგავდით ჩვენ წმენას და აი ამას რომ ვაკეთებდით და წმენას უარ კარგავდით და ჩვენ ქრისტესთვის სიკვდილიც არ გვეშურებოდა, სწორედ ამიტომ მოვედით და ბევრს ვცდილობთ, რომ აი წმენა შეარყიოს დღეს ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ამას არ დავუშვებთ. კარგად ზანდებოდით, შეხვდებით პარასკევს.